საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5:35 ოქროპირის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2854 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია გაზრდილია და შეადგენს 292,314 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 8000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ახლა კი მე უნდა ავამუშავო ჩვენ ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ 3, 2 და 1. ნახოთ, ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ დღეს ეს ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამოვდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას და გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშ ასე. პირველი ბურთი არის 17. მე ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ნახოთ რა იქნება მეორე ბურთი, რომელიც უკვე გზაშია. მეორე რიცხვი არის 14. 17 და 14. ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით, რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამთავრების შემთხვევაში გვხვდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა. და ეს არის 33. 17, 14 და 33. მეოთხე ბურთიც გზაშია და მაშ ასე დღევანდელი გათამაშების მეოთხე ბურთი არის 2. გადავიმეორებ. 17, 14, 33, 2 და მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 12. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია, ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 17, შემდეგ 14, 33, 2 და 12. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2854 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს, ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლოტერია ათამაშებს ორ ჯეკპოტს. ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან, რა თქმა უნდა, 5:35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 292,000 ლარზე მეტს და გარდა ამისა მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟი ლოტო 642-ში, სადაც თამაშდება 800,000 ლარზე მეტი. ასე მიჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.gg, ამ მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 721-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში ყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 355 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, ძალიან მიხარია, რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5:35 ოქროს ბურთი. აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.